Kulağı imere çiğin kopebit, logo tütsik. Zemoda kuyum bu imere ulus asimgara folklori. Etme etizgan kans kovdeba, akdeba simgara bir omlebit sagotri ukri buli varianti taris tnobili. Çiğin kavim kopebit. Kurnis temşi, sopel obochi, ta çiğin gagatsın ukut sesers. Omlebit eti ojak ist armu madgenle bir gaklauta, eseni talian karga tasurleben ukri bul simgara bir variant. Ta eseni gaklaut kutsi berizevi. Salmobit, megobrebo. Patonu kukuri, patonu guram, patonu giglada, patonu levani. Madlok. Kutsi beridze. Giyak batam. Alen Mikhailo tkventan var dges da var tkveni stumari. Mepiradat. Amadze metekhnisa var da chemi tsinaprebi ro miodnen sakeipot. Me patara bavshu viqavi da miqobodi imat. Tumsa agzaluri khonda magidasan mishla, magram Çemiz için yapıyoruz. Kansak oturuyoruz. Çemiz babu da demir cihanda. Gürçila, Romgero demir seni mes, Hıhın oldu menela. Razgero demir maşin, ay maşin. Tkeni babu. Ya mi tanas simgeros, mera isimgera bi. Vegargat mı bitane? Me çemam demir. Zero, Mihalat ama eksi. Sahile bi maşin tuğak so, tim simgera bi. Şöyle bir arugeri kat mı gram? Sahile bi akla besler. Ali Paşa, Ali Lo, çemam batano. Romel gazete bir de var. Garma günde var. Araçla öyle bir şeyim var. Magra iş ve garma bir tane. Çemam diyorum ve amattan koyum gera işte. Ekla bir nak etmiş koyun tasim gera sanu. Rogor sağlı ot ekla. Tur açıcı di mazik sen evde. Katıl ayrı. Akal şen aşk sağlı. Akal yar guak mi diye geliyor. Es. Bodi şuramı es. Tanım ediyor şeyim var abi. Şen gulam diye armidiş. Bodişmem duyuyor, kırı ahal geldi bir arkad kam kopat, kam şen olmaz pa. Araç çevirir bir şeyim var diye, evrop bir şeyim var diye. Magram şen gülüm de erda diş, mi tanım? Şen vart mi çevirli, imasram aşçılış mevobak bir var. Argüzya kota mı istiyorsun? Ara rasam otkat sapıdı git.
მოდი შევასრულოთ მაშინ რომელიმეს, აი რომელს ვიმღერებთ ახლა ამ წუთას, რომელიც შეიძლება რომ მრავალჟამიერს ვიმღერებთ. კი ბატონო, თქვათ მრავალჟამიერი. და ეს ისიც თქვათ მაშინ, ეს მრავალჟამიერი არის საკუთრივ თქვენი სოფლის, ანუ ბობოთურის ხალხურია. ხალხურია. არა, კუთხეს ოხაზე გავუსვათ მე. სად იმღერება ეს მრავალჟამიერი? ბევრ ადგილებში იქნება, ნამყოფი, მაგრამ ამ მრავალჟამიერს ვერ მეიშმენ. აი მაგის თქმა მინდა რომ ესე იგი ეს მრავალჟამიერი იმღერება ამ სოფელში თქვენთან. გერგერობით თქვენთან. მრავალჟამიერი არის, ხურიც არის, რაჭული არის. ყველა კუთხეს აღარ თქმა მინდა. ეს სამთავრობო. ეს შეროვერი ვარ, ახლა ეს არის იმერული. შავშამდე სადღეგრძელოსა. ვაშკაცნო ჩვენი სოფლისა. ლოცვანამ შაგეწიებით მადლი გიზღოდეთ ხატისა, გამარჯვებული მენახოთ ერთი შამბნელი ათისა. ავავსოთ ბროლის ჭიქები გახური ღვინით, ბრძოლის დროს ბრძოლად ჩვენი არხინის როს ხინით. აი სოგულის სიამის ანმის მაგიერ, მაშ ქართველურად დავსახოთ რამჟამი. თქვენი სიცოცხლე, ეს პირველი სადღეგრძელო ეკუთვნის იმას, ვინც არასდროს უშინდება ტყვიების ვინას. მოგვიტანა სიყვარული ტანვის მაგიერ, მაშ ქართველურად დავსახოთ მრავალჟამი. მადლობა, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ვერსია არის. მე რამინდა ეცი კითხო, ჩვენ ვიყავით წყატუბოში, ჩვენ ასე ვიყავით ზემოიმერეთში, სოფელ კიცხში ვიყავით, თქვენი თაობის ეწოდინებათ ალბათ, თქვენ მეგობრებთან ვიყავით ასე ვთქვათ და იქ მოვისმინეთ ჩვენ სიმღერა ოდილა. ოდელია. ა ოდილა ერქვათ ჯგუფს. და მე როგორც ვიცი რომ ეს სიმღერა როგორც ჩვენ პირად საუბრებში დააღნიშნეთ რომ ეს სიმღერა აქ იმღერებოდა და აშპეტიანი ჩვენ პატარობიდან ეს დარწმუნებით მოგიშიგლა დარწმუნებით გეუბნებით რომ ბობოთის გარდა სიმღერა არშა დაითქმებოდა მე ამდენი ხნის კაცი ვარ და შამოვილი მაგ თელი საქართველო თითქმის კახეთშიდაც მიქეებია აჭარაშიდაც მიქეებია ყველგან და ოდელიას ამბობენ მაგრამ ამნეირში არ ამბობენ ის რო სხვანეია და ჩვენ კიდე გადაკეთებული გვაქვს ნამდვილი ოდელია იცოდნენ ჩვენმა წინაპრებმა შეგვიძლია ახლა რომ შევასრულოთ ეს? კი ბატონო, აბა. ორი ოდელია, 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 ოდელა, ოდელა, ოდელია, ოდელია, ოდელია. მოვჩოჩდები, მოგოგდები, მიზნებში არ მოგშორდები, ოდელია. ოდელა ოდელია ოდელია ავადელია ოდელა ვნანინა ოდელია ავადელია ოდელია ავადელია ოდელა ოდელია ოდელია ავადელია ხვინოს დავლევს წყალსარა შენ გაკოცებს ფარსარა ავადელა ოდელა ოდელია ოდელია ავადელია ავადელია, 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 ავადელია,
Ayka magalitad vicitso chven zemo imereti da khvemo imereti gasqavdeba. Oqribuli varianti saertot sva ari. Sva ari, ki batono. Imetoro ay zemo imerets ragatsa kavshiria kartlan, kartlis repertuarits. Ari, ay tken ta rogor anu oqribuli varianti upro zemo imerulia to upro khvemo imeruli. Oqribulia chven simgerebi batono. Ayda magalitad berikatsi, chven vicit berikatsi zalyan saintereso. Berikatsi qvelgan imgereba, magra chvenshida simgereba. Berikatsi qvelgan imgerie. Da chvens imgerie vart. Qvelgan imgerebt ekhla. Ki batono, romeli gindat mitkhare. Berikatsi vtkvat ekhla. Berika. Berikatsi var lumogla. Berikatsi var შვილებს ძალიან кайს ის აქვს თხმა და არ არის არ არის ვიდმერო აი როგორ ფიქრობთ არის თუ არა ინტერესი ახალგაზრდებს არა ინტერესი არა ინტერესი მიზეზი რა არის აბა თქვენი აზრით არ არის ხალხი არ არის აბა მითხრათ აი ბადალებით სკოლის მერხიდან გასწავლდა სიმღერას პირველკლასში ახლა პიანინო სიმღერის გაკვეთილი იყო სპეციალურად გამბურხარში თომახეში იყო ეს როგორ იყო Kambul harçtı da mahşeşmiyor eşit o. Hari verer bir çeç kovda masal verir tavzı o da. Ne kadar? Ne? იმათ უშენია თანამედროვე სიმღერები. მაგ ვიღანიცი ახლა ამას. ეს ევროპული სიმღერები და მისანი. ტელევიზორში ვერ უძახავ. ასაუბრეთ კაცო, ასაუბრეთ პირიქით. თორა ჩემაშვილებმა ორივე მისიანო სიმღერები, რასაც მე მღერივა, ახლა არ მღერი. და რა გააკეთეთ ამისთვის, რომ აი თქვენი შვილებიც რომ გესწავლებიათ და შეგეყვარებინათ, აი რა გააკეთეთ ამისთვის? რამდენჯერ მიმღერია იმასთან ერთად პატარებრო იყვენ, ახლა აღარ მღერიენ ჩემთან, შენ დრომოჭული ხარ. ახლა თუ დათვრე, პატარა დალიეს ვაში ქემღერია კიდო და ის თესიფხიც და შეარაღაც. მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ საინტერესო მაყრული. ხო არ შევასრულოთ ეს მაყრულიც? მართალია და პორტში არ ვართ, მაგრამ თქვათ. ჰო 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 მოვლი ვარ მოგვიხარია. Oh,
მოგვიხარია საიდუმლოდ გავთქვა თქვენი მე ხა ყველა სიმღერაზე ამბობთ რომ დავამთავროთო. ესე იგი არის ამ სიმღერის გაგრძელება არის და თქვენ აჩერებთ თუ როგორ ხდება. ესე იგი შეიძლება გაგრძელდეს ამ სიმღერა. ნახევარ საათი მღერებს ის არ აჩერდება. ესე იგი თქვენ თვარეთ მე დავამთავროთ გრძელდება დავასაბამო. მიდევა ფემა. ამათი ბაბუა იყო იაკო ქვია სახელი. იაკოს ყავდა 9 შვილი. 9 შვილი ყავდა. Sakarepsat çamur koymar ara sakiro. Darça şüilevi mas. Yerterti şüil mati yok. Luka kuyuda ama ti mama sakeli. Luka skavda şüili şüili. Ami geç şüili şüili. Tres çöni stopeli ruar sevosta çöni kutre. Ama ti ta. Babu açem sisa. Tkeram deni kaut ekle. Tkeç ina bro şüidi ro kaudda da çıxra gavigo. Tkeram deni kaut. Ama sami kaus. Ama şuori kaus. İma şehirtmer aklıya. Aklıya şu. Çöre bayı kaus mati. Ne şuori kaus metiya. Ne babuys babuys nametarı verme bazı. Var mı ya? Var da simgara şimdi bazı desi. Tamar kali diyeloda. Mori mori da çes. Boy da çes tamar kali akadze çiti eloda. Boza ve yehar çes akar çelos. Boza ve yehar çes akar çelos. Tavar kali çeloda. Lavaz bir teft mi eloda? Tamar, tamar kali, tamar kali ti eloda, lavaz bir teft mi eloda? Tamar kali, tamar kali ad gebavo, balkom zegar mod gebavo. აბედებოდი ახლა რომ არ ეკაცუდ არ გააჩეროს მეტი. ხმერთმა სამღერლად მოქცეს საქმე და დიდი და დიდი ბედნიერება ყოფილიყო ყველა ჩვენთაგანის ოჯახებში. დავლოცოთ ერთმანეთი, ერთმანეთს შეამწირობა შემოხვედროთ და იმ დროს დავდგეთ ერთმანეთში გვერდში, როცა ვჭირდებით ერთმანეთს. ყოლებზანდება. კარგად იყავით, კარგად იყოთ სულ. ამე ხوار წავიღიღინოთ კიდე ერთი ისეთი, რომელიც თქვენ არ ქონდა ჩაფიქრებული და ამ თუ თასო გაგახსენდებათ ახლა.
Levan Yumro. Ya bizi şifrasan Robi var. Mere. Mere. Şebi hadi tak radyobiye. Robeli gaça daiçqos da amoy. Levani babu, tkvero daiçqos da. Çauhdet. Çauhdet. Obstatot kalina mazi obstatot da obstatot kalina mazi çvenia da çven vikovs Kalina mazi, kalina mazi.